ახალი პროგრამა ახალ ბენდთან ერთად სალამე კორკოტაშვილის სოლო კონცერტისთვის ემზადება თბილისი ივენთ ჰოლში მომღერალი 18 მაისს პროექტ ქართული ხელოვნების საღამოების ფარგლებში ახალი პროგრამით წარსდგება მუსიკოსები უკვე რეპეტიციებს გადიან სარეპეტიციო ადგილი შეცვლილია თბილისში მომხდარმა წყალდიდობამ ძველი დარბაზი დააზიანა თუმცა სალომე კორკოტაშვილი და ჯგუფი ფანკის სტაფი სოლო კონცერტისთვის მზადებას ჩვეულ რიტმში განაგრძობენ დაუკრავთ და ვიმღერებთ პაპარაცის ძველ ჰიტებს ვარსკვლავები მე და მზელა ალე გათენა გაიღვიძე და შევასრულებ ახალ სიმღერებს რაც ბოლო ერთი წლის განმავლობაში დავწერე კონცერტი მაქტიკომის პროექტის ქართული ხელოვნების საღამოების ფარგლებში გამართება ყველა კონცერტი რაც აქამდე ჩატარდა ეს იყო 15 კონცერტი ყველამ ჩაიარა აბსოლუტური ანშლაგი პროექტი ამართლებს ჩვენ სლოგანს ჩვენ ქართულ საქმეს ვაკეთებთ სალომემ პირველი სიმღერა მე-6 კლასში დაწერა. მას შემდეგ მომღერლის რეპერტუარში მის მიერ შექმნილი კომპოზიციები ჭარბობს. 18-ში იქნება ძალიან კარგი კონცერტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია, საკმაოდ კარგად მიდის ყველა პროექტი, რომელიც სალომემ დაგეგმა. სამომავლო გეგმები მრავალფეროვანი და დატვირთულია. სალომე გორკოტაშვილი სექტემბერში ლონდონში მიემგზავრება. სწავლასაც ვაპირებ და მუშაობას ერთ-ერთ ცნობილ კლუბში. მივდივარ ჩემ მეგობართან ერთად, დიზაინერთან ერთად, გოლასთან ერთად, რეჟირობით ერთი წრით. სწავლის გაგრძელებამდე სალომე ზაფხულის ჯაზ ფესტივალსაც გახსნის. მანამდე კი ძველი და ახალი ნაცნობი და უცნობი სიმღერებით დატვირთული 3 საათიანი კონცერტი ივენთ ჰოლში მაყურებელს უამრავ სიურპრიზს უმზადებს.